გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია და ლაიქე და წავიდა. ძალიან საინტერესო, საკმაოდ საინტერესო რადგინგი გვაქვს. შეხამება, გემოების შეხამება და ვიწყოთ. ნახოთ აბა რა გველის წინვე, თვითონაც ძალიან მაინტერესებს და მე კომენტარებში დაწერე რას დასვავდი პირველ ადგილას. მოკლედ პირველზე იქნება ის, რასაც შევჭამდი, მეათეზე ის, რასაც არ შევჭამდი საერთოდ არასოდეს და არანაირ შემთხვევაში. მოკლედ საზამთრო და მდოგვი. გასინჯავდა ადამიანი ხალ რა უნდა იყოს ისეთი. გავსინჯავდი კი რატომაც არა. შემდეგ ბანანი და კეჩუპი, ну ცუდი არ არის ხა, არაფერი არ მომიბიდო და გავსინჯავ, რა თქმა უნდა, აი არ ვიცი როგორ იქნება, მაგრამ პიცა და ბანანი. საინტერესო იქნებოდა სხვათა შორის ერთხელ ვჭამე პიცა ანანასით და ძალიან მომეწონა, ასე რომ კი ბატონო. შემდეგ ნაყინი და ზეთი არ მომეწონებოდა მერვეზე. No. პიცა და M&M-ი. ის რო გავითვალისწინოთ, რომ M&M-ი არ მიყვარს, ასე რომ პიცა M&M-ით არ მომეწონებოდა მეცხრეზე. No. პიცა და რა არის ეს? ვერ ხედავ ხალხნო რა არის ნაყინია. ვერ გავიგე რა არის. მე7-ზე. ჩიტოსი და მაიონეზია თუ იოგურტია, მაიონეზი? Ну არა უშავს კაი იყოს, ну არ ვიცი პირველზე იყოს კაი გავსინჯავ რატომაც არა, ხა. შემდეგ ნუტელიანი პური და ყველი ვერ ხედავ. რა ვიცი მე5-ზე იყოს, ცუდი არ არის. მე10-ზე რა იქნება ესეთი, რაც აი საერთოდაც არ მომეწონება. კარტოფილი ფრი და ნაყინი. რატო უნდა მომინდეს ახლა ამის შერევა? აი რატო უნდა მომინდეს? Ну კაი, ხა, გავსინჯავ მე6-ზე იყოს და მე10-ზე იქნება. პოპკორნი და რა არის ახლა ყველი, რაღაცა соуსი. არც ეს არ იქნებოდა ძალიან ცუდი. მოკლედ, ამჯერად საშინელი და საზღერი რაღაცები არ იყო. წინაზე უფრო იყო ხოლმე ისეთი რაღაცები, რასაც მართლა არ გავსინჯავდი არანაირ შემთხვევაში. ასე რომ, ბევრი ლაიქები მეგობრებო და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გადავიღებ. მოდით ერთად ვნახოთ საზღვრობები, რაც კიდე წინ გველის მაინტერესებს ძალიან.